მოგესალმებით, მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი ვიდეო მომხილვა იქნება, ეს იქნება ერთგვარი სასწავლი ვიდეო, თუ როგორ შეიძლება დავაყენოთ ტელეფონებზე, ანუ Android-ის სისტემის ტელეფონებზე ქართული კლავიატურა. პირველ რიგში შეგახსენებთ, რომ ქართული კლავიატურის დასაყენებლად ტელეფონში აუცილებლად უნდა იყოს ინტეგრირებული ქართული ფონტები, ანუ ტელეფონზე უნდა იყიდოს Android-ის 4-დან 2 ვერსია, ან თქვათ მაგალითად Samsung-ის ტელეფონებზე ზოგზე არ აყენია 4-დან 2 ვერსია, მაგრამ უკვე აქვს ქართული ფონტების ხარდაჭერა. ნუ ნებისმიერ შემთხვევაში, ვისაც უკვე ჩაწერილი აქვს ქართული ფონტები, მათ შეუძლიათ საწონო ეს მეთოდი. ანუ ამ სასწავლო ვიდეოს განვახორციელებთ HTC One X-ზე. რა არის ამისთვის აუცილებელი? პირველ რიგში აუცილებელი არის ეს იგი ქსელი, ანუ ეს იქნება შეიძლება მობილური ქსელი იყოს, ინტერნეტი უბრალოდ მობილური ინტერნეტი იყოს, ან უკაბელო ინტერნეტი, მაგალითად Wi-Fi. და აუცილებლად უნდა შევიდეთ Play Store-ში, ანუ იგივე Android მარკეტში. და უნდა მოვძებნოთ ესეთი აპლიკაცია, რომელსაც ქვია AnySoft Keyboard. ანუ მე სპეციალურად დავწერე აი AnySoft Keyboard, ესე იწერება ეს აპლიკაციის დასახელება. როდესაც შევართ Google Play Store-ში, უნდა დავწეროთ ძებნის ფუნქციას და ავკრიფოთ ამ პროგრამის დასახელება. როდესაც აკრიფის რეჟიმში ავტომატურად ამოაგდებს ანუ suggest-ებს, ანუ ავტომატურად ნახავთ ამ პროგრამას და პროგრამაში შევალთ. გავუკეთეთ install-ს, ანუ დაინსტალირება. დავუწევით accept და დავალოდებით ამ პროგრამის გადმოწერას. ტელეფონი მატყობინებს რომ დასატენი არის, თუმცა ამ ვიდეო გაკვეთილს აუცილებლად დავასრულებთ. როდესაც მოვშევით AnySoft Keyboard-ის ჩაწერას, დავუწევით ისევ ძებნის ფუნქციას და ჩავწერთ Georgian. როდესაც ჩავწერთ Georgian-ს და გადავალთ შემდეგ დავუწევით ძებნას, პირველი პრინციპში ამოვარდება Georgian for AnySoft Keyboard. ანუ ეს არის ქართული ენის პლაგინი ამ პროგრამისთვის. დავუწევით install-ს და დავალოდებით მის დაინსტალირებას. სულ რამდენიმე წამი უნდა დაჭირდეს კარგი ინტერნეტის შემთხვევაში. ანუ ეს კი რა ვქენით ჩვენ, ეს იგი დავაინსტალირეთ AnySoft Keyboard-ი და ქართული ენის პლაგინი, ანუ Georgian for AnySoft Keyboard. შემდეგ შვებით რას? ესე იგი შევდივართ პარამეტრებში, ანუ უნდა შევიდეთ ესე იგი setting-ებში. setting-ებში რო შევალთ, შემდეგ უნდა შევიდეთ language and keyboard. ანუ ეს არის ენები და კლავიატურა. როდესაც შევალთ აქ, აუცილებლად უნდა გავააქტიუროთ AnySoft Keyboard-ი. ანუ დავაწვევით on-ს, გადავიღოთ on-ზე და AnySoft Keyboard-ი უკვე გააქტიურდება. შეგვიძლია ახლა დავუბრუნდეთ უკან. შემდეგ შევალთ მაგალითად message-ებში, აი message-ის აკრეფის ფუნქციაში. ესე იგი ზოგ ტელეფონზე ხდება, ანუ ასაკრეფი ტექსტის ველში, დიდხანს უნდა დავაჭიროთ ხელი და გამოდის სპეციალური ფანჯარა, სადაც input method, ანუ შეყვანის მეთოდი და შემდეგ როდესაც დავუწევით ამ ღილაკს, შევდივართ და ვირჩევთ ჩვენთვის ასურე კლავიატურას, ანუ ამ შემთხვევაში ეს იქნება AnySoft Keyboard-ი. HTC-ის მოდელის და ზოგიერთი Android-ის 4-დან 2 ვერსიის შემთხვევაში ეს მენიუ არ გამოდის დიდხანს დაწერის შემთხვევაში, არამედ ეს ისევიდან უნდა ჩამოვწიოთ პარამეტრების მენიუ და ეგ არის განყოფილება Select Input Method, დავუწევით ამას და ავირჩევთ AnySoft Keyboards. როგორც ხედავთ, კლავიატურა შეიცვალა და ტელეფონი ახლა უკვე მუშაობს ამ კლავიატურით, ანუ ჩვენ რა ვქენით, გადმოვიწერეთ კლავიატურა და დავაყენეთ იგი ტელეფონზე. როგორც თავად ხედავთ, ოდნავ განსხვავებული სტილის არის ეს კლავიატურა, თუმცა დამერწმუნდეთ ძალიან მოხერხებულია. ხოლო აი აქ აქვს ესეთი პატარა ABC, ესეთი ღილაკი, თუ დავუწევით ABC-ს, თავად ხედავთ, რომ ტელეფონი გადავიდა უკვე ქართულად წერის რეჟიმში. ანუ თავისუფლად შეგვიძლია ავკრიფოთ ტექსტი უკვე ქართულად. და მაგალითად Facebook-ზე თუ ინტერნეტში მივწერთ ერთმანეთს ქართულად და ასე შემდეგ. დღესთვის ანუ ეს იყო პრინციპში ძალიან ადვილი არის ქართული კლავიატურის დაყენება იმ ტელეფონებზე, რომელსაც უკვე გააჩნია Android-ის 4-დან 2 ვერსია ან ქართული ფონტი უკვე ინტეგრირებული არის მასში. გისურვებთ წარმატებებს და უცებად შემოგთავაზებთ სხვა ვიდეო გაკვეთილებს, თუ როგორ დავაყენოთ სხვადასხვა პროგრამა თუ ასე შემდეგ.